მე მითხრეს რომ კირჩხიბისთვის იქნება საუკეთესო წელი 2019 და კიდევ რამელის მითხარით? ეს ეგოისტური. მოდი ზოგადად დავიწყო. არა რა ზოგადად. ნუ დავიწყო. კირჩხიბით გეხვეწები. არა ზოგადად რომ გიხდება. და მე კირჩხიბი და შემდეგ გადავიწყო. კარგი. წლის პირველი ნახევარი, მთელი წლის პირველი ნახევარი, იუპიტერი, ბედნიერების მომტანი პლანეტა, ისევ კირჩხიბის ზოდიაქოს ნიშანში იმოძრავებს და რომელი კამერა მუშაობს ჩემზე? შესაბამისად, კირჩხიბებისთვის ძალიან წარმატებული იქნება წლის პირველი ნახევარი. და კუროები სხვა ზოდიაქოს ნიშანში. ისე წამი დავაცადოთ. ცხენის წელი როგორ ესე ჯობია, იმიტომ რომ ესე მოხდა რაღაცა. ცხენის წელი არ იქნება, მე გეტყვით იული წელი. საკმაოდ რთული წელი იქნება. განსაკუთრებით პირველი ნახევარი ეს კირჩხიბებს არეხებათ და წყლის. რას გულისხმობთ? რა მხრივ ექნება? კირჩხიბებს არეხებათო, აი. ვის ექნება? მე ხა გეტყვით 2000-ზე ექნება კადაკა. კიდე პოლიტიკურა 1000-ზე პოლიტიკურა. უნებრივი ანომალიების პერიოდში. თქვენ წარმოიდგინეთ, რა ხდება ცის კალბადონზე თორნიკე, ასტროლოგები ხო ვართ და აუხს ნათ. ესეთ უჩვეულო მოვლენის მომსწრენი ვიქნებით, მართლა ძალიან უჩვეულო მოვლენა, 4 ძალიან მნიშვნელოვანი პლანეტა, მარსი, იუპიტერი, ურანი და პლუტონი ჯვრის შექმნას დაიწყებენ წლის დასაწყისიდანვე და აი ამ ჯვარს მთელი წლის პირველი ნახევარში რაღაც ეს კონფიგურაცია სირთულები მოაქვს. სტიქიების ურთიერთ დაპირისპირება შეიქმნება და აქედან წამოვა ის, რომ ჩვენს ქვეცნობიერი და ნამოტივტივებულ რაღაც ინსტინქტებს შეიძლება ჩვენი ლოგიკა ფლათ რომ დაუპირისპირდეს, ვერ გაუძლოს და შეცდომები ურთიერთ საწინააღმდეგო ქმედებების ალბათობა გაიზრდება. აი ამაში ეს ნახევარში, მეორე ნახევარში ნახევარში. ხო, მეორე ნახევარში. ანუ ზოგადად მეორე ნახევარში ეს უკვე გადადის, ეს ჯვარი ცილდება და ჯვარი ხო სიმძიმე თავისთავად წარმოედგინეთ, მოცილებული იქნება. ამასთან ლილიტიც გადის კირჩხი ეს ზოდიაქოს ნიშნიდან და ჩვენ გადავაკო ლომში, მე რო უკვე სირთულებს შეხნებათ, მე რო უკვე დავა ლომებს, ცოტა სხვა, მაგრამ განეტრლებს ამ ყველაფერს იუპიტერი, რომელიც გადავა იქ და მოუტას ბედით ბედნიერებას ლომის და ასევე ცეცხლის ნიშნებს ზოგადად. კიდე ყველაზე მთავარი რაც უნდა აღინიშნოს და ყველაზე მთავარი რაც არის საერთოდ, ეს არის სატურნის წელი არის. სატურნის წელი მოითხოვს სამართლიანობას ყველასგან. და გათხოვდება ის, ვინ გადაცილებული 30. ქორწინების ალბათობა არის ძალიან დიდი, ამედო. წლის მეორეხევარში და სატურნის წელი იყო. ანუ ის ქალი გონია ამ წელს შეიძლება გაუმართოს. ეს შეიძლება. რაღაცა გადაცილებული 30-ები ამოთვისა. ნიმათმა უნდა ეფექტიუროთ, ეფექტიუროთ ამ. ანუ სატურნი ეხმარება იმათ ახლა და თქვენც მოდი ერთი მითხარი მერწყულებს რა გველოდება წელს. მერწყულებს მე რო ვკითხე არა. მერწყულებს წლის მეორეხევარი უფრო გაურთულდებათ მეცმეცკული იუპიტერიდან და ლილითის გავლენის საშუალო წელი იქნება მერწყულებისთვის. აი მეორე ნახევარი ცოტა სირთულეები იქნება. პირველი ნახევარი კარგი იქნება. შედარებით უკეთესი იქნება, კი? და ცხენი ხომ კეთილია? კეთილია და შავა ცხენს მერწყულა. როგორც ისე შეწყვეტილია. აუ რა მაგარი დასაწყისი ქონდა გადაცემის ამ ნაწილს უკაცრავად. წარმოიდგინეთ რა ხდება ცის კაბატონს. აი თვალებს ხუჭავ და წარმოიდგინე რა ხდება ცის კაბატონს. და კონტროლს რაღაცა ეგეც მაინტერესებს ხა ყველა არის ეგოისტი როგორც ერთი წუთი და მე ლობი არ დამთავრებია. არა ლობი მე ნახევარში აღარ იქნება. ჯერ ლობი კალწულებსაც და კუროებსაც მიწის ნიშნებს ნეიტრალური წელი ექნება და არ ექნება ძალიან ესე ფთული ექნება გარკვეულ სხვა ნიშნებს მაგრამ ამათ შესაძლებელი ექნება ნეიტრალური ფერვით და ნეიტრალური კალწულებზე შემიძლია გითხრათ კალწულებს იმ ადამიანებთან ურთიერთობა რომლებთან ძალიან უმძიმდათ და უჭირდათ და პრობლემური ქონდათ აი ამ ადამიანებთან ურთიერთობა გამოუსწორდებათ გავადვიათ თუ არსებობს ეგეთი შეიძლება ერთი ფრაზა წავიკითხო თქვენი ჟურნალიდან ძალიან გამიხარდა წერლებისა და მუსიკოსებისთვის ეს წელი ახალი შედევრების შექმნის წელი იქნება ალექსი ნესტერგი თან კირჩხიბი თან აი დავაშავეთო და ტყუპებს აინტერესებთ რა ელოდებათ ჰაერის ნიშნებისთვის წლის მეორე ნახევარი იქნება უკეთესი ვიდრე პირველი. ანუ როგორც ცეცხლის ნიშნებისთვის. კი,
განსაკუთრებით ეს ეხება ტყუპებს და სასწორებს, მერწყული დაჩაგრულია. სამწუხაროდ, მაგრამ წლის მეორე ნახევარში, წლის პირველ ნახევარში მე დავჩაგრავ ყველას, ხო? ის დამინტერესებს, ხო, ჩვენ გვესმის მუსიკა, აი ბლუზი ისმის და ბლუზის მოტივები და ძალიან უხდება თქვენი რას ლაპარაკობთ. და ისეთი ასტროლოგი ძალიან მაგარი იქნება, რომ ბლუზის მოტივებზე გიმღერებს რაგელის. ხო, აი კი. ელის მას ძალიან ნოტები როლი შესაძლოა. ალექსა მაის პოეტურია. კი, ნო სანამ ნეპტუნი არის ყოველ შემთხვევაში საუბრობთ ნიშანში, ხო? შედევრები იქნება მუსიკალური ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი შექმნის ძინ შედევრები და ახალი ეპოპეა იწყება, სწორედ აი მუსიკალური შედევრებისა და მუსიკალური ფინალების გასაკეთებლად. არის ძალიან კაი პერიოდი. დაახლოებით გაგრძელდება 10 წელი. 10-11 წელი დაახლოებით. ხოლო სატურნის წელი კიდე იწყება 21 მარტს. ამიტომ მანამდე არის ჯერჯერობით არის იუპიტერი მიმყოფოს კარგად. შევაჯამოთ ახლა ეს ყველა ზოდიაკოს ნიშანი და როგორი იქნება 2019 წელი. ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. კეთილი, ანუ და ისე გავყავთ სტიქების მიხედვით. მიწის ნიშნების ისე. რაღაც გაწმინდებ. უკეთესი იქნება თუ აი რაღაცა უფრო ისეთ ენაზე ვისაუბრეთ, რაც უფრო მისაღები და გასაგებია ჩვენი მაყურებლისთვის. როგორი იქნება 2014 წელი ისეთ ენაზე, არა თქვენ სპეციფიურ ენაზე, მოკლედ. ხო, ცეცხლის ნიშნები, ცეცხლის ნიშნები, ანუ აქ იგულისხმება თავისთავად ვერძი, ლომი და მშვილდოსანი. ამათთვის იქნება პირველი ნახევარი შედარებით, ну, ასე ვთქვათ, ნეიტრალური, ხო, მეორე ნახევარი უფრო უკეთესი, მაგრამ ლომში რო გადავალ ილეთი ცოტა სირთულებს შექმნის. აქედან გამომდინარე ლომებს ცოტა სირთულები იქნება, ეს იქნება მარტის თვეში. ხოლო მერე უკვე როდესაც გადავალ უკვე იუპიტერი, ხო, უკვე ცეცხლის ნიშნები დაუდგება ძალიან კაი პერიოდი. 2019 წლის ბოლო მიჯნა უკვე და 15 წელი მერე უკვე იქნება ბევრად უკეთესი ცეცხლის ნიშნებისთვის. შესაბამისად ჰარის ნიშნებისთვისაც. ანუ ჰარის ნიშნებისთვის როგორი იქნება? ქვეყნისთვის ზოგადად იქნება ჯერჯერობით რთული პერიოდია. რაღაც მოუკარი თვალი, რომ სტაბილურობის წელი მოდისოდა. თუ არის ეს ნუ სატურნის წელი და სატურნი მოითხოვს, რომ კანონი იყოს დაცული ყველა ვარიანტში. აუცილებელი ის, რომ ყოველას თავისი მიეზღვას, ვინც რა გააკეთა და ვინც რა გააფუჭა, აუცილებლად ასევე აგებს პასუხს. კი, დამჯერე პლანეტა. დამჯერე პლანეტა და ამიტომ ითხოვს მაქსიმალურად სამართალს. რომელი ეს დამჯერე? სატურნი, სატურნი. სასჯელსაც ესე იგი, ვინც თავის მოვალეობებს არა პირნათლად ეკიდება, უპასუხისგებლოთ, იმათ სჯის. და ვინც პირიქით ჯილდოებით ასაჩუქრებს, ასე რომ ანუ ვისაც არაფერი არ დაგუშავებია, გვექნება ფანტასტიკური. მოკლედ, უყუროთ ცას და ვარცხოვ. და ზოგჯერ მაინც დავაშავოთ რაღაცები. ძალიან ბევრს გავიგებთ. არ არის აუცილებელი იყო ასტროლოგი. თავური ეს შეხედოთ ცას. და იქიქროინ და მე რომ მირჩიეთ, ხო? და აკლებს ეგეთ რჩევით. ჩვენ შეგვიძლია ჟურნალი გაგიტოვოთ, ასე რომ სულა გითხარით და თან დაგვიტოვოთ, რაც შეუძლია ჩვენ მაყურებელს რომ შეიძინოს და თან გადავიდეთ ალბათ ჩვენს აზრში. ეს არის ანუ ასტროლოგიური ჟურნალი, ასტროლოგიური ჟურნალი, სადაც არის აბსოლუტურად მთელი წლის ჰოროსკოპი მოცემული აღმოსავლური, დასავლური ჰოროსკოპებით, ასევე ზოგადი მიმოხილვაც და ასევე არის მოკლედ ეზოტერული ძალიან კარგი სტატიები. და შეძენა შეგიძლიათ ნებისმიერ ჯიკურში. ჯერაც და გაინტერესებთ, შეგიძლიათ აი დააკვირდეთ გარეთ. ჯეოასტროფიზიკაში ორელარი არ არის, მე მგონი ესეთი რთული გადასახდელი დამანგრეველი თან ხო? მოკლედ თვალი ამდენდეთ ასტროლოგიურ. ახლა იმართლობთ შევეშებით და სხვა ვარსკვლავებთან გადავალთ ჩვენ სეზონში. სეზონში და ჩვენი შემდეგი გამოსვლელები არიან კოკა, ცკიტიშვილი და ჯგუფი ბლუზ მობი. აა, იმიტომ ესმოდა ბლუზის რიტმი. აა, დიახაც. მადლობა სტუმრობისთვის. ეს მადლობა. In my hand
Koka. Blue strength from Georgia.
ძალიან კარგია რა. იცი რა? ისე მებელოდები საოცარ ახალ წელს მართლა ოღონდ. სტუდიაში ისეთი ამბები ხდება. დღის 12-ზე დაიწყო და ღამის 12-ზე. არ ვეძინე 12-ზე რა მოხდება დღის 12-ზე. მარტო ჩვენთვის არ იქნება ძალიან მაგარი ახალი წელი, იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. ამერიკაში აღმოჩნდა რომ გაცილებით მეტი მდიდარი და ეს პლანეტატორი იკლავდა თავს ვიდრე მონები. იმიტომ რომ უკრავდნენ ბლუს. აი გინდა რა სიკვდილე. აი აი ეგაა რა. აი ალექსი რომელიც რომელსაც გაყავთ. ალექსი ახლა ჩაი ფიქრებ. გასინჯე ჩვენი გაკეთებული გოზინა. მე დავჭერე გასინჯე. სანამ არ ჩაი ფიქრებ სურულზე, ჩაი ფიქრეს საში. აა ჯერ ბლუს. ვინ გაა? ჯერ ბლუს. მე რეწული. ჩვენი სტუმრები რომელსაც ვკითხავ. აა კი. სტუმრები. ბევრი სტუმრები. ბინარი ბინარი უფს მოგვატყო ეს ბავშვებაში რომ აზარინებდით და რომ გავლბოდით ხო ეხლა ეგრეთ აი აი გილოცავთ ახალ წელს ხო საოცარი წელი დაანახეებაში მაგარი იყო დაბძანდით სტუდიაში გვინდა ახლა ცეცხლი თქვენგან იქ ხო დაანდეთ ეზოში მე ცოტა ქიტიშვილი და რომა შემოა ახლა
ძალიან მადლობა. აი, რომანი გილანი, აბსოლუტური. გამოგიჩანდე. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მაგარი. ნამდვილი ცაცხვიდან ჩვენებზე. კი, თან ისეთი ვერ დავჭექი. და ჩვენ სტუდიაში ისე იყოს სცენასა და იმას შორის კავშირი როგორც უნდა იყოს. არ არსებობს ყველა ჩვენგანი არის ვარცკლავი, ყველა თქვენგანი. ყველა მაყურებელი არის ვარცკლავი. ასევე თქვენც. სანამ დაიწყებს საუბარს, სანგრიას გასწავლოთ. მუსიკოსებო, შედარება, ხო? მუსიკოსები არ გაგზავნა. მაკა, თუ არა, კარგი. კარგი, სანგრიას. უნდა შემიშოთ, როგორი გადა. გამდენი ხანია რა შეიქმნით თქვენ? აა, ჯგუფი 16 წელიწადია, გვარს მე-16 წელია. აა, როგორ შემოგვიერთა 4 წელიწადია ასეთად ვარ და თითქოსში მუშაობ ჩვენ სკანდინავიაში, მაქს მუსიკი ასეთი კომპანია. ისაა ჩვენ გვაქვს კონტრაქტი თანიური კომპანია. აღმოსავლეთ ევროპიდან ვარ, მაგრამ ჩვენი არავინ არ არის. არც ერთი სხვა ქვეყნის წარმომადგენელი. ეს სხვა რაღაც ხო? და კომპანია ძალიან ცნობილი, ძალიან ძლიერი, იმიტომ ისეთი დიდი გასწავლები გამოდია ამ კომპანიაში და მუშაობენ, როგორც არის ჯონი ვინტერი, ბიბი კინგი, პოლ როჯერსი, მაგიკ სტრიმინგ და ცოლა სამწუხარო და ასე შემდეგ. 60 გასწავლია. მათ შორის ჩვენ ვართ. ხოლოხანი ჩვენ ასე საქართველოში დაიწყეთ კონცერტები, პოპულარიზაცია ბლუზის, იმიტომ მინდა რომ ეს მუსიკა შემოტრიალდეს საქართველოს ისე, სიყო ძალიან პოპულარული და ძალიან თავის დროზე ძალიან უყვარდა ბევრს, მაგრამ სამწუხაროდ ხოლმე სამწუხაროდ ეხლა ცოტა სხვა მუსიკაზეა გადართული ხალხი და მინდა რომ გამოვიდეს კარგი მუსიკა. ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ ბლუზი არის ამ ჩემი საყვარელია. თუ ოდესმე წარმოვიდგენ რომ ჩემ ცხოვრებას აქვს საუნდტრეკი, ეს არის ბლუზი. ძალიან კარგი. ბობდივანი რომელიც გიწყო რომა. გოზინახზე შეგვიძლია დაკპატიჟო, ხო? ეს ჩვენი გაკეთებული გოზინები აუცილებლად, აუცილებლად. ახალხალხს უნდა გასინჯოს, როგორც არის. რომა, სამწუხაროდ ამ ბოლო დროს ძალიან იშვიათად ჩანხარ ესე. ვარიმე და ესტრადაზე თუ რა შეიძლება დავარქვა თუ გვაქვს ესტრადა საერთოდ. ესტრადას გამოერთო საერთოდ და იმით 20 კოვზი რო ჩაყავო ჩაიში ხო ძალიან თბილია. ძალიან ჩემთვის განსაკუთრებით. რა შეიძლება ესტრადას უბრალოდ გამოეთიშა გამოერთო როგორც იზახის. ესტრადაში მე აწყობილო ჩემი ზოგი სხვა მუსიკა არ არის. როგორც იზახის მე მომიტაცაო კოკამო და დავბრუნდი იმ ჩემს ამაროში რომელიც მიყვარდა ყოველთვის. ძალიან მიხარია. რა საპირებთ მოტაცებულ რომასთან ერთად ახალ 2014 წელს? მოტაცებულ რომასთან ერთად 2014 წელს ჩვენ უკვე ახალი ამბავია რომ მარტში ესპანეთში მივდივართ. იქნება დაახლოებით უკვე ვიცი სადაც არის კონცერტები, ეს არის ბარსელონა, მადრიდი, მალაგა, მაბელა. მერე იქნება ალბათ სადღაც მაისიდან მოგვიწევს ჩვენ სკანდინავიაში. ამასთან ერთად ჩართულები არიან პრომოუტერები რუსეთიდან, უკრაინიდან და ძალიან ბევრი. და უკვე არსებობს ეს პროგრამა, რომელსაც წახვალთ. რაც ვიცი ნამდვილად ეს არის ესპანეთში. განაჩენი უბრალოდ მუშაობა. ამ ჟანრში იქნება, რაც ჩვენ სეზონში ვიხილეთ, დარწმუნებული ვარ, რომ მოხიბლული დარჩება ყველა ქვეყნის აუდიტორია, იმიტომ რომ ჩვენ აქ ვეღარ ჩვენ. მე მეზგეთქვით, ეს ტირიში დაგმოც გონდა ჩვენ. სხვადასხვა ქალაქებში სხვადასხვა ქალაქებიდან ავტობუსები ჩამოდიან ჩემოცეზე. მე ეს ტირი შედი რამე ხდება. ეს ფირი აი ეს მუსიკა დღევანდელი, მე ვიცი რომ საინტერესოა და აინტერესებს დანიაშიც და ესპანეთშიც და მithumete simghera ari blue train from georgia to spain da da isita sami წლის წინ დავწერე ეს სიმღერა საერთო ყველა სიმღერა წერ მე ეს სიმღერა დავწერე 3 წლის წინ და რაღაცნაირად აი ესე მოხდა მართლა blue train from georgia to spain ხალხო ფიქრობ რომ ჩავო რაღაც ნიუ-იორკზე უნდა ვიმღერო ალბათ გავარჯებო ეს ყველა ფერი აი რომ მარცხელაც 2014 წელს მაყურებელს უბრუნდება მე ეტყობა თქვენი არქის გარდა სხვა არ გურებ ისეთ ისეთი აქტიური აღარ ხართ როგორიც ჩვენ ამზე მე დაპრას და თქვენ ამზე მე არ სპილო ხო არა არა მე ვარ მაგრამ მე ვარ დოზირებით ანუ აქტიური აღარ ხართ თქო ეგ მინდა და მე აქტიურობა და მე ვარ ის ის ვარ აქტიურობა იცით რა არის ხა აქტიურობა თუ ეძახეთ იმას რომ სტუდიიდან სტუდიაში უნდა იაროს და ვინ გათხოვ და ვინ გამოთხოვ და ამაზე მოყვას რომა ეგორი რომაზგან ას არსებობდა არ არის ამას და ჩვენი ფორმატი არის მუსიკა და ჩვენი სიმღერები ჩვენი მუსიკა აი ეს არის მთავარი თუ 5 წუთის წინ აი ეს მუსიკა რომელიც იყო მართლა ძალიან აი ძალიან მაგარი და მოდი ტრადიციულად ალექს ჩვენ მასტუმრებმა ცხლა მიულოთან ახალი წელი დამდეგი ახალი წელი პროცესორად საქართველოს მოსახლეობას და თქვენი სურვილები რა იქნება და 2000 წლის წინ ძალიან მიხარია რომ მე თქვენ ეთერე და მაქვს ეს პატრონი იმდენ რომ ძალიან ყურადღებით ვარ თქვენ ეთერთან თქვენ ჯგუფთან
ამ კრეატიულობასთან ძალიან მეხარია და მე დიდი მედი მოყვა ჩვენ დღევანდელი აქ შემოსვლა გავაცილოთ ესელი და დიდი მედი მოყვა ამ მომავალ ცხენის ამ წელსში კარგად დავიჭიხინოთ თქვენეთ ეს და თესოპლუს გავაგნოთ რომ აი მეტერიდან ეს ეთერი პროპაგანდას უწევს მართალ მუსიკას სასაც ქვია ბლუზი რა იხარეთ დიდი მადლობა ყოველთვის ღია თქვენთვის მიქსერის ეთერში ნებისმიერ დროს ახალორი ეს ვიტყვიდა ძალიან მოხარული ვიქნებდა თუკი მოსახლეობა გადაეთ ბლუზზე და მთელ საქართველოს უშუალოდ მეორ ბლუზს უსმინოს და გაბლუზმენდეს ასე თქვა ეს ჩემი დიდი ნატრა არის და რა შეიძლება არის თქვენ ტელევიზიას ზოგადად თქვენ სტუდია ძალიან დიდი სიმპათიით გიყურებ და ძალიან მომწონს იმას რასაც თქვენ აკეთებთ და ძალიან მიხარია რომ თქვენ დაკვატიჟდეთ თქვენთან გამოვედით აგიმოჩით ყველას გილოს სათ ახლა ძალიან დიდი ხარ ხო ჩვენ კი ახლა რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ ჩვენ ისევ დაგიბრუნდებით არ გადართოთ არ გადართოთ აუ რა მაგრად და უკვე